კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა თაღლითა ჯგუფი გამოავლინეს დაკავებული ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელი ზურაბ მჭადლიძე. ეჭვმიტანილი თანამზრახველებთან ერთად პროკურატურის სახელით პატიმრების ოჯახის წევრებს ურიგდებოდა და თანხის სანაცვლოდ მსჯავრდებულების გათავისუფლებას პირდებოდა. დაკავების დეტალებს სოფო ხუციშვილის გადმოუსმენ. სოფო აღიარებს თუ არა დაკავებული უგადანაშაულს და დადგენილია თუ არა ჯგუფის სხვა წევრთა ვინაობა. ამ დრომდე მიმდინარეობს გამოძიება დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების ვინაობის დასადგენად. თავად დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელი კი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა უკვე დააკავეს. ზურაბ ჭადლიძემ დაკავებისას დანაშაული აღიარა. ის სამართალდამცველებმა მაშინ დააკავეს, როდესაც 15,000 ლარის სანაცვლოდ ერთ-ერთ ოჯახს პირდებოდა მათი დაკავებული პატიმრის გათავისუფლებას. არსებობს ვიდეო მასალა, სადაც ასახულია, თუ როგორ იღებს ამ აღნიშნულ თანხას ზურაბ ჭადლიძე. ჯერ მოსული 7500 ლართან ერთად. ის 7000 ლარია თუ დოლარი? ლარი. 7000 ლარი. ლარია, ლარი. მოსასვლელი არის 2000 ლარი. ხო, ლარი. ეს არის სულ 9. 9. რაც ჭირდება ამ საქმეს. და პლუს ამას 6000 ლარი. მე რაც გითხარით, 3 გავა პირობიც. 13 ხო. ისე როდის დაგვიბარებენ აი დაკითხვა. მე გვენი უფრო მაზეგ რა, ამ პარასკევისთვის. მე მართავ მოსახლეობას, ყურადღებით იყვნენ, ყურადღება გამოიჩინონ, თაღლით თამიმართ, ნუენდობიან ნურცეთ თაღლიც. ყველა მოქალაქის უფლება დაცული იქნება ჩვენთან, ჩვენ სამსახურში, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში. ჩვენს მიერ გატარებული იქნა ოპერატიული ღონისძიება, რის შედეგადაც გამოვავლინეთ კარგად ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, დაკავებულია ამ ჯგუფის ხელმძღვანელი.